დავატანე ბაბუნას. სად მიდიხარ, გაგა? გაგონი? სოფელში. რატო? ოღონდ 20 წუთის სავალ სოფელში. და? და რა? სად? და სასაფლაოზე. აღდგომას ხო? შენ პასკა მაგა აქ მეჩვენე? ხო. მამა შეიძლება გადიოლა ჩემ. სამოყვარულო სერფი იმდენად გადააბრუნებინეს, რომ მარტივად დაისრულეს ყველა სოფელი. აქ ჰავება შეხედეთ რა ლამაზია. აქ ზამთარშიც ლამაზია ხოლმე. მაგრამ აი ამ დროს გაზაფხულზე არის საოცრება. ხო და ნუ თან ლამაზი და თან სასარგებლო ერთად მშვენიერია რა სიტყვით. აი ესე ვტკბები ამ ხედებით, რო დავდივარ, თან ვფიქრობ, თან სიმწვანით ვტკბები. ხო იცით როგორ მიყვარს მე სიმწვანე და ბუნება. ეს ვისთან არის სტუმრად? სნუპი სტუმარი ყავს? დღეს სნუპისთან ის მოდის, თქმა უნდა შეაჭრეს. სტილისტი. ფიშო. ლამაზი თვალები ვისა აქვს? არ დაჯდე, მივდივართ. წეღან დავაკვირდი, სარეცხი რო გავფინე, ტასოსი პირველი, მეორე, მესამე ყველა ვარდისფერი მაიკაა. ოღონდ სხვადასხვანაირი ვარდისფერები ნახეთ. და ელასტიკებიც ვარდისფერი. მეგობრებო, დღეს ჩვენ ერთად ჩავაწყობთ ჩემს, ანუ რას აბა? რა ქვია მას? სამკაულების შესაბამს. ხო, კლასელმა აჩუქა ეს, ნახეთ მეგობრებო. რა ლამაზი. ესენი მიკეთია მეგობრებო. აბა? ესენი. ხო, ეს ფისო. საყურეები ნახე, ეს საყურეებიც კლასელმა აჩუქა, ნახეთ რა ლამაზია როგორ ხდება. დაბადების დღეზე მაჩუქა. ხო, ეს და საყურეები ერთად, ხო? ხო. ეს გავხსნით პირველ რიგში. ეს ბეჭედი ვინ გაჩუქა, რა ლამაზია, გოგო. ეს ბეჭედი ჩემმა ბიჭაშვილმა მაჩუქა დაბადების დღეზე. კარგი ნაშეკვა ისე ჩანდა. ო, მერე გაიხსნება. და გადმოვარდება. ამას ვდებთ მეგობრებო, აი აქ. აი აქ და აქ ვდებთ თოქს. ეს სამაჯური მეგობრებო მაჩუქა ჩემმა ბიძაშვილმა, ეს სამაჯური ჩემმა დამ. ძალიან მაგარია. ეს მაჩუქა მეგობრებო ჩემმა დამ ოქროსფერი. ძალიან ლამაზია. დამითრეიდა უფრო სწორედ რაღაცაში, აღარ მახსოვს რაში. ესენი მათხოვა დედაჩემმა. მოიხდინე ხო ჩემი ბრასლეტები? აუ კი ძალიან ხდება. ბრასლეტები შევკლავ ეს ბოლოზე შევკლავ, პირველზე უფრო სწორედ. და არ გინდა შეკრულის შენახვა? ეგ ესე ჩავდებ. ეს მეგობრებო, არ ვიცი. მოგეხმარო გახსნაში? არა. გავიხსნე. ეს ყველა აქ რაც მეკეთა. მაჩუქა დედაჩემმა. არა, კი არ გაჩუქე. მაჩუქა კი არა, მათხოვა. გათხოვე. კაი. ესეც ესე. რომელზე შევკლავ? რომელზეც გინდა. იმაზე შევკლავ. სულ 10 წუთია რაც ჩემოვედით, აი ჩანთაც აქ გვიდევს. ეხა ტასო შეჭამს და მერე იმედს ადინებს, ხო? აი ეს ესე მოვიხსნათ. ესე ჩემი პანდორა. ეს მე ერთი როგორც გითხარით მაჩუქა. შენ ხო ძალიან ბევრი ბეჭდავი. საფრთხეშია ზაფხული? ხო. შენ ხო ძალიან ბევრი. არა, მაისი, ივნისი, ერთ თვეში არის. რას ამ თვეში? ეხლა საყურებს და ჩემი მომხსნის და დაგებრუნდებით. რო გეკეთოს არ გინდა? არა მინდა. ხვალ დილით გავიკეთებ. კაი. მოდი მოგხსნი. всё, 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 всё. всё. კი. всё, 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 გთხოვ, აღარ. ეგ როგორი ლამაზია. აღარ ვარ მეგობრებო, მიჩვეული ერთხელ მეთკინა და მოვიხსენე მაგის მერე. და გადაეჩვიე საყურეებს. ეხა რამდენი ხანია აღარ გამიკეთებია, მანახე? დილით გავიკეთე და ძალიან გადავეჩვიე. რა კაია თავისუფალი ყური რომ აქვს. ბოდიში. ერთი წამით. всё, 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 всё. всё. მეჩვენე? ერთი წამი. ძალიან ლამაზი ზარდახშა გაქვს, მინდა გითხრა, ტასუნა. და ესეც აქ ჩავდოთ. და არასდროს აღარ დაგეკარგება რა. თან სარკეც რო აქვს. მანახე სარკე? მოიცა? ეს აქ ჩავდოთ, ჯობია. ხო, ერთ წამი მანახე. სხვა რამე მეკეთა? არა, აქ მე თავს ახლა მეკეთა რაღაცა. ა, ლევეძინკა დაკარგე? აუ, არ ვიცი. აუ, რა ლამაზი ლევეძინკა აქეთ არ გისვია და აქეთ გისვია. აა, შეიძლება მავიფხანე, როგორ არ მისვია? არ გისვია მაგ. ანა, ვერ ვაჩენ ჩემ თავს.